ეხლა აკეთებს გარაჟს ჩემი მოსწავლე თვითონ. აი აი ვაი, საით წავიდა? ძიძი მომჭრა თავი ამ ხელა ვიდეოში. აი, მუხრუჭის ნატურალ მითებს. ზოლთან არ დგას ახლოს. რამდენი შეცდომა იპოვე რომ გადმოვედი. ეხლა კიდე აქეთ ხარ დაეჯახება. ნუ უნდა შეასწოროს მე. მაგიტო გადავიხე. ძალიან აგრე მოუწია ჩაღენა. მოკლედ იქით რო ხედავთ, დიდი ადგილი შევა ძალიან. აი მზოლამდე მოხვალთ. რუსთავზეა საუბარი. და გაჩერდებით, თორე აქეთ ხათქანს გაადენს მანქანა. ჯოს გაიტანთ. თქვენი გარაჟი რო იყოს ზედ დაგანგრევად გარაჟი და ამიტომ მარცხნი დაატრიალებთ საჭეს. ნახეთ ახლა დრაივში გადაიტანს. უკუსლის ფარები ჩაქრება. ნუ და წავა წინ. რო გასწორდება ავტომობილი გაჩერდება. ამ სარკეში ჯობია ყურება, რომ აი კარგად აი გასწორდეს. თუ ვერ გასწორდება, აი ცოტა სწორს რომ მაინც გავდეს, ისე გააჩერდ ხომ. უკუსლის ნატურალ მითებს. დღეს მოკლედ ფარები მოსახსნელი მაქვს. ანუ ტორმოზი აკეთა უკუსლი, ხო. ეს შეამოწმეთ ხოლმე გარედან გადადით თქვენი მანქანა, მაგას მერე ცალკე ვიდეოს დავდებ. მეორე ჯობს გაუსწორდა სარკე, ოდნავ თუ გამოცდება, კაია, მაგ დროს ცხვირი დგას შიგნით. всё, მიდი ზიგზაგი. ეხლა ვიანის ვიდეოსაც ჩემო გთავაზობთ.